ახლა ჩვენ კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებს რესპუბლიკური პარტიის წევრი დეპუტატი თამარ კორძე. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით. პირველი კითხვა, რომელიც გაჩნდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის და პრემიერის შეხვედრისა განცხადებების შემდეგ, რას ნიშნავს პარტნიორობა კონკურენციის რეჟიმში, როგორ აპირებთ იმუშაოთ ამ რეჟიმში, რომ განუმარტოთ კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებელს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისათვის, რომ სწორედ ამ შეკითხვაზე გიპასუხოთ, თუ შეიძლება რომ ერთი წუთი დამითმოთ, იმიტომ რომ მე უნდა ავხსნა, როგორ მუშაობს ზოგადად რესპუბლიკური პარტია, როგორ მუშაობდა და რა ლოგიკით ხელმძღვანელობს, როდესაც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს. დიახ, იმიტომ რომ მე მინდა რომ მოქალაქეებმა სწორად გაიგონ ის, რასაც ვაკეთებთ დღეს და დაინახონ, რომ რესპუბლიკური პარტიის მიზანი არის ამ ქვეყნის პროგრესი და პროგრესის ხელშეწყობა. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, როდესაც რესპუბლიკური პარტია შეიქმნა თავის დროზე, ის შეიქმნა საბჭოთა ხელისუფლების და საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ. ამის შემდეგ მთელი მისი საქმიანობა სწორედ რომ მიზნად ისახავდა ანტიკომუნისტური რეჟიმის ანტიკომუნისტურ ბრძოლას ევროპული დემოკრატიის განვითარების გზით, ამ მეთოდების დანერგვის გზით. დღეს მინდა გითხრათ, რომ 31 მარტია და რესპუბლიკური პარტია სწორედ იმ პროცესების მონაწილე იყო, რომელიც მოხდა 1991 წელს და მაშინ მან გადადგა მკაფიო ნაბიჯები, გამოხატა მკაფიო პოზიცია იმ რეფერენდუმის დროს, რომელიც ჩატარდა 91 წელს და მხარი დაუჭირა როგორც პოლიტიკურმა ძალამ, იყო აქტიური მონაწილე ამ პროცესების, იმიტომ რომ მაშინ რესპუბლიკური პარტიას ყავდა საკუთარი წარმომადგენლობა პარლამენტში, რესპუბლიკური პარტიის წევრები იყვნენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირები და მაშინაც რესპუბლიკური პარტია სწორედ რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საკითხებით ხელმძღვანელობდა და მაშინ იყო იმ პოლიტიკურ ძალებთან, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის პროცესში, რომლებიც საბჭოთა პატრიოტიზმით ხელმძღვანელობდნენ, ხოლო ჩვენ ევროპული დემოკრატიული გზით, მაგრამ საერთო წერტილი ჩვენი თანამშრომლობის იყო, დიახ, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის აღიარება, ჩვენი ქვეყნისთვის დამოუკიდებლობის მოპოვება. ამის მერე რესპუბლიკური პარტია თანამშრომლობდა ყველა იმ პოლიტიკურ ძალასთან, რომელმაც მიიღო 1995 წელს საქართველოს კონსტიტუცია და ეს იყო რეალურად კარგი კონსტიტუცია. ჩვენ ეს შეგვეძლო, ამ პროცესში ასევე მონაწილეობას იღებდნენ რესპუბლიკური პარტიის ლიდერები, ძმები ბერძენიშვილები, იულიანე ხაინდრავა, დავით უსუფაშვილი და ასე შემდეგ. და ამის შემდეგ, როდესაც წინა ხელისუფლებამ აბსოლუტურად გამოშიგნა ის კონსტიტუცია, რომელიც 95 წელს მივიღეთ, მათ თქვეს უარი, პრინციპულად თქვეს უარი ამ ტიპის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ძალებთან ურთიერთობაზე და თანამშრომლობაზე. ეხლა რა ხდება დღეს და სად ვართ ჩვენ რესპუბლიკელები? დღეს რესპუბლიკური პარტია ისევ ახალი თაობის ლიდერის, ხათუნა სამნიძის ხელმძღვანელობით დგამს სწორედ რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ნაბიჯებს დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ რესპუბლიკურმა პარტიამ განაცხადა, ხათუნა სამძემ ცალსახად განაცხადა ის, რომ მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის მრავალპარტიული სისტემის არსებობა ქვეყანაში და მრავალპარტიულობას ხელს უწყობს სწორედაც რომ არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობა და ამის შემდეგ ურთიერთობების გარკვევა პოლიტიკურ ძალებთან. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ურთიერთობას, დიახ, რესპუბლიკური პარტია როგორც პასუხისგებლიანი პოლიტიკური ძალა მიიჩნევს, რომ ის პასუხისგებლობა, რაც მან აიღო 2012 წელს კოალიციური თანამშრომლობის, მან ბოლომდე უნდა ატაროს. ჩვენ ამისთვის მზად ვართ და განცხადებაში ცალსახად არის მითითებული ასეთი რამ, რომ ჩვენ ყველანაირ ღონეს ვიხმართ, რომ ის განაცხადი, რაც გავაკეთეთ 2012 წელს, მივიყვანოთ ბოლომდე. კაპიტან თამარ, მე მინდა ზუსტად თქვენი განცხადებაში ჩადებული პუნქტებიდან ერთ-ერთი გაშალოთ უფრო კონკრეტულად. თქვენ წერთ, რომ მთავრობა გააგრძელებს მუშაობას პრემიერის ხელმძღვანელობით სამთავრობო პროგრამის შესრულებაზე და ამავდროულად პარლამენტში იქნება საპირისპირო ვითარება. აი ეს ხომ არ შექმნის ერთგვარ უხერხულობას? სწორედ ეს არის, აი, არავითარი უხერხულობა წესით არ უნდა შექმნას. სწორედ ეს არის ის ახალი პოლიტიკური რეალობა, რომელიც დაანონსა დღეს ჩვენი პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ. დიახ, თავრობა არის სხვა სახის სტრუქტურა. მისი საქმიანობა არის აბსოლუტურად განსხვავებული არსით პარლამენტის საქმიანობისაგან. ამიტომაც იყო, რომ ჩვენ მხოლოდ დღეს გავაჟღერეთ ჩვენი განცხადება. ჩვენ როგორც პასუხისგებლიან პარტიას უნდა შეგვეთანხმებინა სწორედაც რომ თავრობის მეთაურთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრთან
კოალიციის ფარგლებში თანამშრომლობის შესაძლებლობები და ფორმატი. და ჩვენ გვიხარია, რომ პრემიერ-მინისტრი სწორადაც რომ ჩვენსავით ხედავს ამ საკითხებს, მან თქვა, რომ მთავრობის წევრები ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებენ საქმიანობას და მთავრობის წევრები არ არიან თავისუფალი იმ სახის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, როგორი თავისუფალი შეიძლება იყოს პარლამენტი. ამიტომაც მთავრობა როგორც ერთიანი გუნდი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გააგრძელებს საქმიანობას. ახლა გავუმიჯნოთ საპარლამენტო პროცესები. პარლამენტი გაცილებით უფრო პოლიტიზირებული ორგანოა. პარლამენტში პოლიტიკური პარტიები თავიანთ ინტერესებს ახმოვანებენ, მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ცალ-ცალკე განვიხილავთ და ცალ-ცალკე გამოვხატავთ საკუთარ პოზიციას და მე იმედი მაქვს ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე, როგორც არის საარჩევნო პროცესის ცვლილება, ჩვენ დავრჩებით შეთანხმების რეჟიმში და მივიღებთ საარჩევნო სისტემის ცვლილებას ამ ქვეყანაში. ანუ ჩვენ განწყობილი ვართ ყველა ის საკითხი, რაც დღეს დგას დღის წესრიგში, მივიყვანოთ ბოლომდე, მაგრამ თუ იქნება შემთხვევა, როდესაც ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი შემოთავაზებები იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ხმამაღლა განვიხილავთ. აუბრობთ რომ მარტივი თავისუფალ რეჟიმში მოქმედი ინდივიდების შესახებ გაკეთებული რას და ვის გულისხმობთ და რა პროცესები შეიძლება მოყვეს ამას თუ ეს ასე იქნება? ეს ძალიან მარტივია ამის ახსნაც, იმიტომ რომ ჩვენ არერთხელ მოგვისმენია ზოგიერთი პარლამენტის წევრის განცხადებები რესპუბლიკელების მისამართით, რომელსაც შემდგომ უარყოფდა მთელი ქართული ოცნება და ეს ინდივიდები უხერხო მდგომარეობაში აყენებდნენ მთელ პარტიას და შესაბამისად ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ამ ინდივიდების ზეგავლენის ქვეშ უნდა მოხდეს ჩვენი პარტია და ამიტომაც მათი განცხადებების და ასე ვთქვათ მათი მოწოდებები შესაბამისად არ ვიმოქმედებთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი და ამით ვიმოქმედებთ. დიახ, და ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი მისაღები აღმოჩნდა საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის და პარტია ქართული ოცნებისათვის, რომელმაც დღეს უკვე ჩვენი განცხადების შემდეგ განაცხადა, რომ ისინიც დამოუკიდებლად აპირებენ არჩევნებში მონაწილეობას და ეს არის სწორედ რომ მაღალი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კლასის ჩვენება ორივე პარტიის. გასაგებია, ქალბატონ თამარ, რას უპასუხებთ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის მიერ გაკეთებულ განცხადებას, როდესაც ისინი ვერსიებზე საუბრობენ, მაგალითად ისინი ლაპარაკობენ შანტაჟზე, ასევე ვაჭრობაზე პოლიტიკური კვოტებით? მე ვფიქრობ, რომ ჩვენს განცხადებაში ამაზე ნათლად არის პასუხი გაცემული და ამის მეც ლაპარაკს არ ვაპირებ, იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ საკმაოდ თამამი, სერიოზული და პასუხისგებლიანი გადაწყვეტილება და ეს უფრო მნიშვნელოვანი საკითხია, ვიდრე ესე ვთქვათ ცალკეული შეფასებები, რომელზედაც პასუხი იმთავითვე გაცემული იყო ჩვენს მიერ დილით გავრცელებულ განცხადებაში. დიდი მადლობა, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. რესპუბლიკური პარტიის წევრი დეპუტატი თამარ კორძაია გვერდსვებოდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. ახლა კი დღე